ყველას მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით რა, ძალიან ბევრი დრო გავიდა რაც არ გვინახია ერთმანეთი და დღეს მე დავირქვი ახალი სახე როგორც შემჩნევდით Game Night. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ყველაზე საუკეთესო და ლეგენდარულ თამაშს სახელად Weird Streak Dead. ესე იგი უცნაური რიგი ჟმამა. ეს თამაში არის რომ უნდა გადარჩე შენს გიჟ მამასთან ღამე. მოდით დროს ნუ ვხარჯავთ, დავიწყოთ. ღმერთო ჩემო, როგორ დავიღალე? როგორ დავიღალე? მამა, მალე მივალთ სახლში? დიახ, შვილო, დიახ, დიახ, ახლავე გავჩერდით. მოვედით როგორც ჩანს. პირველი ნაწილი, Our Home Christmas. Так, ანუ რა ხდება? ესაა ჩვენი მამა, როგორ ტოლები რატო მორჩა? ო როგორც ჩანს, ძალიან ბევრია უცნაური. ძალიან ბევრია გასაკეთებელი, მოდით გავრეცხავ და მერე დაგიმალავ. ვთავეთ მთლიანი სახლი ძალიან დიდი ხანი დამჭირდა. ახლა ვაიმე დედა. ახლა ჩვენ უნდა გავიტანოთ გარეთ და გავიო როგორც ჩანს. მოდით გავიტანოთ, ეს უფრო სწრაფია. აჰა, მოდით და აჰა, ნუდლები. აჰა, ჩვენ ტელეპორტაცია. მოდით ავიღოთ და გავაკეთოთ. ნუდლს, იმენა სპაგეტია. ნუდლს რატომ ქვია თუ სპაგეტია? დაწერეთ კომენტარებში. მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში თქვენი საყვარელი საჭმელი და გამოიწერეთ ეს არხი. так, დროზე. Так. ეგ არის ახლა refill generator. გენერატორი უნდა ავიღოთ. ავაგებ აქ. ო. ახ, ოიმე დედა. ოიმე დედა. так, რა მაინტერესებს რა ხდებაო. თქვენ შეგიძლიათ მოწავალ, ჯობია ნახავ გარეთ რა ხდება. მაგრამ ის შეგიძლიათ ტელევიზორს უყუროთო. მაგრამ დაიმახსოვრეთ ერთი რამ, 10 საათამდე უკვე უნდა გეძინოთ. თორემ მამა ძალიან გაბრაზებული იქნება. და კონდიციონერი აჰა, ესენი იმას ქენით. აი, გასაგებია, ანუ მამამ გვითხრა დაიძინეთო. Так. ეს მე ისე კითხვაა, მაგ მარტო ვთამაშობ და რატომ ამდენი ვაცურებ? ესეც. აჰა. და ბოლოს. ეგ აჰა, ინტერნეტ, აი ინტერნეტი ჩართ. ფანარი რა მაგარია რომ გვაქვს. Так. Plug telephone cord upstairs. ეგ close all. ახლა ფანჯრები დახურეთ ყველაო. Так. მოდით დავხუროთ აქაც.. ვარ. გავიქცეთ. ჯერ კიდევ ერთიც. და მოდით, მამა თუ აქ გავიდა. ისეთი რა? რა? იქ ვიღაც კაცი. მოდით ტელევიზორი ჩავშლოთ. და აქ. მოდი FBI. და აქ მოусმინოთ. Beware of a mysterious man who haunts front porches, his eerie presence luring unsuspecting victims into a malevolent possession. The FBI is deeply concerned about this მეგობრებო და მერე გეტყვით. ანუ მეგობრებო, თქვა რომ რაღაც კაცია საშიში. რაღაც წამლებს აძავს საშიშებს თუ რაღაც ვირუსებით წამლავს ხალხს და დაკეტე თქვენი სახლი. მამასთვის უნდა დაგვეფრთხილებინა, მაგრამ ხარ მოდით ვნახოთ აქ რა ხდება და მამა ეს ის კაცია ხომ გახსოვთ? ბიჭო რა ხდება? ვაიმე. ვაიმე. დროს დავუჯინე. ჩემი გოი. Так. ო, ჩემი გოი. 7. გასაგებია. მამა ჩვენი სულთა გადაირია. Так. ახლა ძალიან მწვანე. დავიეთ. ჩემი ჩემი ვაიმე დედა. ვაიმე დედა. მეგობრებო, დღეისთვის გვეყოფა ძალიან საშიში თამაშია, როგორც ჩანს, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ და დაწერეთ კომენტარებში შემდეგი რა თამაში ვითამაშო მაინტერესებს. და გამოიწერეთ ჩემი არხი, უფრო მაგარი ვიდეოები იქნება. ყველას დაგემშვიდობებით.